მოდო 10 წელია რელიგიურ ნიუდანგზე წარმოქმნილი დაპირისპირებები არ წყდება. თუმცა ჩვენი როგორც მედიის ვალი სიცაა რომ როცა რაღაცას კონფლიქტს ვარქმევთ და ვფიქرتეთ, რამდენი და ეს კონფლიქტი. თუ ადამიანს ლოცვას დაუშლი, ეს უკვე ჩაგვრაა და არა კონფლიქტი. ნიგზიანი, ჭელა, წინწყარო და სამცხაროთ კიდევ არაერთი სოფელი მოექცა ამხრივ უਰਾდღების სიტყვაში. მოხდება ამბავი, ვაჩვენებთ აღელვებულ ადამიანებს, შემდეგ შერიგდებიან და აკწდება ყველა ეს ისტორია. რაც გruznobenis ადამიანები, რომლებიც დაიჩაგდნენ, ხოლმე იმის გამო რომ მუსლიმები არიან. ამაზე დაკვირება სამწუხაროდ არ ვახtend. მე-19 საუკუნეში აჭარის საქართველოს წიაღში დაბრუნების პროცესი არისო მარტივი და ციდან მომვლენილი საჩუქარი. მეメダბაშიძე, ილია ჭავჭავაძე და კიდევ საქართველოს ისტორიაში გამორჩეული მასშტაბის ღვაწლის მქონე არაერთმა პატრიოტმა შეძლეს და მოახერხეს არამხოლოდ მიწის, არამედ ჩვენი დაკარგული ძმების დაბრუნება. თუმცა სამწუხაროდ ბოლო 30 წელულში წარმოებული ეთნო-რელიგიური ნაციონალიზმის პოლიტიკამ მრავალი ადამიანი გარიყა. დროების გამღები ჯგუფის წევრებმა, დავით თამაზაშვილმა და ლაშა ჭონქაძემ გასული კვირა აჭარაში გაათანეს და შეეცადნენ მოეთხროთ თქვენთვის იმაზე, თუ რასნიშნავს დღეს იყო ქართული მცხეთა. აჯერო 16-ე საუკუნის 70-იან წლებიდან ოსმალეთის პერიფერია 300 წელი ოტომანთა იმპერიის შემოადგენლობაში სადაც მოსახლეობის უდიდესი ნაწილი სულიტური სラムს ემსახურებოდა randomi khani gavi da, kho. 300 tsel's go axseneban ძალიან ხშირა. 300 tsel's ro, ai 300 tsel'i, ki is 300 tsel'i iqo. chven arva mobtro arqopila. es chveni tsare istoriya aris, tuntsa im tsare istoriis pasuxro dges chven gtkhoven, es arit chota ukherkhuli. me esem gonia. Kore nestani Lia. Ahmed Khoja, Aslan Khoja, Saza quelani amkuras gavitani tsavedi acharashi vestumre kartvel muslimebs davitsade im khiluli toulkhilavisatsqrebis gadavakhs tomulshi ts gamkhlartot da romelis moseshlelia chemi pirveli kitqats imis mtsdeloba rom daganakhots da gakznobnut rasevdes da atareben es adamianebi tveni akhaldgazrodobis 80% წლებია ქუჩაშილოს სულობს. ეს არის დიდი დარდი და დიდი ტკივილი. араხარტველ ან მეორე ხარისხوان თარტველთან გვაიგები სამწუხაროდ. უდმე ვძოლასნიშსს ბოლო პერიოდში ჩვენი ეს მუსლიმოვა, საქართველოს ცხოვრება გიწევს, რომ ამტკიცო, რომ შეხარ ქართველი, როგორც დანარჩენი ქვეყნის მოქალაქეები. გრძნოპ სახელმწიფოს მხრიდან დამოკიდებულებას, ოდესაც მხოლოდ და მხოლოდ აღიქומენ, როგორც სახელმწიფოსთვის საფრთხის შემცველი. ეს ნიშნავს იმას, რომ ithmen და რაღაცა იმას, რომ ვიღაცები ზემოდან გიყურებენ, მარტო იმის გამო, რომ რაღაც განსხვავებული რელიგიაქვთ, არც კი იცნობენ ამ რელიგიას, ანუ არც კი უნდათ გაიგონ, თუნდაც რატომ ვარ მე მუსლიმი. Allah ალბათ პრობლემის თავი იმაშია რომ მrawValue და მrawValue საკუთარ ქვეყანას და თანამოქალაქეებს არ ვიცნობთ აჭარა მხოლოდ ბათუმი არა გაწდები ბათუმს აღол მაღალთებში და სწორედ იქ გხრზნობ რა არის აჭარა უნეს შემდგომში მართმადებლურ მეკლესია მწმინდანات შერაცხა მე-19 საუკუნეში ამბობდა ჩვენ უნდა მივიღოთ ჩვენი ძმები ოსმალოს საქართველოსი მცხოვრები დღეს მჰამადიანის სარწმუნობა უჭირავთ მათ რომთ მოვიდეს კლავის ბედნიერით ხეროდესაც ჩვენ ერთმანეთს კიდევ შეუერთდეთ ერთმანეთი ვიძმო და ქართული ჩვენ და სასიქადულოდ კლავ დაომტკიცებს ქვეყანას არომ იგი არერჩის ადამიანის სინდის და დიდი ხნის განშორებულ ძმას წმურადვე შეივისებს ილია ჭავჭავაძე კაცი რომლის სიყვარულსაც მრავალი იჩემებს თუმცა გამგონი გამგონი არწისე მეური ხავს ჩემი ძმები ცხოვრობენ გურიაში და როდესაც 99 წელს შე익ნა ჩვენი ხალხი ქცასახლება გავიდოდით საზოგადოებაში თქვა რა ქართულიიცითო კითხვეებს მოდიოდა ესეთი ეს არის ჩვენთვის ძალიან ძალიან მტკივნეული ბევრ ევროპულ ქვეყანაში დომინანტი კულტურული თემის სწრულიფებიანი წევრობა ყლავაც ეთნიკურ წარმომავლობასთანა დაკავშირებული ასეა საქართველოსიც მაგრამ აჭარლებს ხომ ეთნიკურად ქართველები არიან. მაშინ რაជា პრობლემა? არ შეიძლება ქართული იყოს მუსლიმი. და მოუკიდებლობის გზაზე შემდგარმა ქართულმა სახელმწიფომ არაერთი შეცდომა დაუშვა. ფორმულა, რომ ქართული ხოლდ მართვნადი 되ლებელი შეიძლება بود და ყოფილიყო. საბჭოთა კოლაფსის შემდგომ, ისედაც დაბნეულ საზოგადოებას მოუტანა სრული хаოסי იდენტობის. კითხვაზე, ვინ ვარ მე? სუხის საფოვნელად მრავალმა ადამიანმა რელიგიისკენ იბურნა პირი. და რა ხანია იდენტობაზე ჩამოვარდა საუბარი? ვეკითხებოდი ჩემს რეспондენტებს. განიცდითნე თუ არა ისინი იდენტობის კრიზისს? ყოველთვის ფიქრობდი რომ ვიყავი ქართველი, ანუ ეს რელიგია ჩემთვის პრობლემას აღარ შეადგენდა. არა. მათ არანაირი მსგავსი კრიზისი არ გააჩნიათ. ისინი სრულად ასნოבירებენ იმას, თუ ვინც არიან. присистამт და რომელი ქვეყნის შვილები არიან. თითქოს პარადოქსია, მაგრამ იდენტობის კრიზისს სწორედ ის ადამიანები განисწეან, რომლებიც ქართველთა მუსლიმობას ვერეგუებიან. მათ წლებია ეუბნებიან, რომ თუ ქართველი ხარ, მართულადიდებელი უნდა იყო. უқуრებს ეს ქართველი ქრისტიანი, თუ როგორ ლოცულობს ქართველი მუსლიმი და სწორედ მის იდენტობის კრიზისი devkitab. რადგან ხედავენ რომ ზემოთ ნახსენები ფორმულა არ შეიძლება ქართველი იყოს მოსლმე არ მუშაობს. თუ კი ვიღაც ამ ადამიანებს არ მოズვრავს. სწორად გავიგეთ ძალიან ეს. იმის გამო თუ ეს ხალხი ხო წლები ალოცულობდა. თუები 10 თვე ალოცულობდა ბუკარში. 10 თვე შემდეგ რა შეიცვალა? ანუ რაღაც არის, ვიღაც არის. იეკლესია ვერ მოუწოდებს იარაგისაკენ და ვერ მოუწოდებს გწოლისაკენ. ეხლა თუ ვიღაცას წაუცდა ხელი, ეს იმისი ბრალი იქნება, ვინც გააღიზიანა ის. ის ეკლესიის ბრალი ნამდვილად არ იქნება. არაერთი მღდულის ხადაგება აღხილად განსჯის საგანი. მათი განხილვით თავს აღარ შეგაწყვეტთ. თუმცა ერთ რამზე კი ღირს დაფიქრება. ეს ხადაგებები უმეტესად აღებულიო შიშის თესვაზე. მრევლსა შეინებენ ანტიქრისტეტი. დასალური სამყაროთი მარცონებით, ურჯულოებით და აღარ ჩამოთვლი კიდევ რამდენი რამით. ყოველებიდან გამომდინარე ეს დაუცველობა. მრêuულში წარმუშობს შიშს. ხოლო შიში, სულიერების შიშს, დასასრულის შიშს. უცხო და უცნობი სამყაროს შიშს. ეს კი ანადგურებს ნდობასა და ურთიერთგავშირს. ან შეიძლება იცხოვრო მე ვუშვებ შენი თქვა თამიძე არსებობის უფლებას, მაგრამ არა ინფორმით როგორც შეგიდანო. შენ კი იცხოვრე, მაგრამ ნუ ილოცებ, ნუ გამაღიზიანებ, ნუ შემაწუხებ, ანუ იყავი, მაგრამ იყავი უჩინარი. მე არ დაგიnabla ხო რომ გარეთ ლოცულობ და ანუ რიტორიკას რომ დააგდებ, სახლში ილოცო. მე მგონი რომ ეს არის შეხმატკილებული მეზობლობა, ეს არის უბრალოდ ატანა. და სიჩუმე მუსლიმეთაა. ან იქ კონფლიქტები სადაც შეიძლება განხორციელებლა, არ განხორციელებლა, იმიტომ რომ მუსლიმეთა მი არის ჩუმად, ან ახამდე ითმენს. ან თვითონ რაღაცა აი როგორ თქვა, აი ერთინაბიჯს უკან არიხმას, არ იმაღლებს, არ იბრწვის და ამიტომ არის იქ სიჩუმე. თითქოს თავარი ღერძი თითონ არიან და ჩვენ მართ რაღაცა პატარა ნაწილი რომელსაც როგორც მათ სურთ, ისე მოგwechselვიან. <muchos> სამსახურში თუმენის ну ведь тышен муслими хар рядом картуел муслими ვერიქმება მაშინ შენ თათარიუნდე ქართველი ქრისტიანი უნდა იყოს აუცილებლად რადგან ერში ეს შესხორცებული ძირძველი ეს არის სტუდენტია და იგივე кадаგება ჯარისკაცია და იგივე სკოლაში მასწავლებელია და იგივე ბავშვები ბაღიდან ფალაკებში ა ჩვენ ქრისტიანები ვართ შემოვიდნენ თურქებმა ძალით გაგგამუს გაგამუსლიმანეთ აიქ ჩეხეთ გაქჩეხეს ასე გააკეთეს ისე გააკეთეს ერთად გარა ესテრორია და მოჰმედებს საზურად ევას შეიძლება ბევრი თამამად ერ გამოხატავს მაგრამ ბევრს წვენია რა უქნა მე კარიერა მინდა ამ ქვეყანაში რაღაცა წვერვალს მინდა მივაღწიო მაგრამ ეს ხელს მიშლის მე ნათლია हूं და მღავدس მე jurist erazem unda vestrebode me es unda miron khoba ze unda vestreb me ase unda vaketo tu arade eseni vi chagrebi ukve ver gavdi var saznavadebashi es bojobs chven saxavtastebs vola ise tamamam ver pasukhobs rogorc daushvat ertheuli ჩემგანგანაც ხოვებით მათ მუდმივად სიჩუმის რეჟიმში ყოფნა უწევთ. კონფლიქტი არ წარმოიქმნას, ვინも צודי არაფერი არ თქვას და მუდმივ სიჩუმეს არჩევენ. რაღაცნაირად ერთგვარად თითქოს თავში ნაჭრჭი არიან ჩაკეტილები და უკვე აღარ უნდათ რომ ამწიცონ რომ იცი რამე ქართველი ვარ. მიუღედავად ამ ფონისა რომელ ფონშიც თქვათ უצკის ქართველ მუსლიმებს ცხოვრება თქვათ უნდა სამლოცველო კონდეთ და არაძლებენ სამლოცველობს ქონების უფლებას თქვათ ისინი შეხვებზე არაფრით ნაკლები ქართველები არ ありან თუმცა არღებულობენ მას მათ ქართველთა სიაში და სხვა მსგავსი პრობლემების მიუხედავად ეს ხალხი მაინც არჩევს რომ დარჩეს ამ რელიგიაზე რატომ? იმიტომ რომ ის ხალხი ამ რელიგიაში ხედავს ჭეშმარიტებას და მათთვის ეს ეს უფრო ღირებულია. თორემ სხვა რისხატრით უნდა იტანოს ამ ხალხმა ამდენი. და ის რომ ის წინაპრები ასე იყო და ეს ისე იყო, ამ ხრივ თუ მიუძგებით ჩვენი წინაპრები ერთ დროს არმაზის კერცაც ეთაყვანებოდა, ხო? შიშებს ზემოთ პეური ვილაპარაკეთ. მაგრამ არის კიდევ ერთი შიში, რომელიც ქართულ muslimთა თურქეთში განთლებას უკავშირდება. თუ ჩვენი ახალგაზრდობა მიდის განათლების მისაღებად იმისთვის რომ რელიგიური განათლება მიიღოს საზღვარგარეთ სხვა მკითხვას რო 8 წლის უკან გადმოცეული შენობა თეოლოგიური ფაკულტეტისათვის და ისეთ нара ოხრად გდია ის 4 საარტულიანი შენობა დღეს იმ ეგრეთ წოდებული დღესარსებული სამუფტოს ოფისის გვერდით რაც გადმოიცა იმ პროისათვის სად არის ეს თეოლოგიური ფაკულტეტი ის რაც მოხდა ოახლო ეს царсуში ბუკნარის მოვულინებიდან გამომდინარე ჩვენ ვრიგდებით და ვართ თვამთხედებს და რამდენი ასეთი ძალიან შამორთმებო მომხდარა царსულ წლებში იგივენი გუზეანთან იგივე წელასთან იგივე სოპელადიგენთან მემარتبهში და რამდენი ერთი ჩამომთვალო თუ შენ ამ ქვეყანაში ცხოვრობ და ხარ муслиმი არ შეიძლება ისწავლო შენი რელიგიული დოგმატიკები თუ არ შეგიძლია ამ ქვეყანაში ნორმალურად ილოცო. და როცა გარდაიცვლები სამწუხაროდ, ეს ქრისტიანული მიწარინს და შენ აქ ვერ დასაფლავდები. წაიყვანენ ხულოში. ხულო და ადიღე ნი ჩემთვის განსხვავება ხულო და მარგნეული ხულო და ზუგდიდი განსხვავება არ არსებობს ჩვენში. სარფიდან წითელი ხილის ჭატვლით. ეს საქართველოს ვარ არის? ამ საქართველოს შვილები არ ვარ. ჩვენ ყოველგან ასე ვფიქრობთ, ლოცواد შეგვიძია, სწავლად შეგვიძია და რუსებად არ დავით შვილებით, დაკრძალვა შეგვიძია. ყოველიფერ ამ მომხდარი ამის შემდეგ შეურიგდით და კიდე ძმები ვართ. რომელი ძმობაზია საუბარი აქ? ან და რომელი შერი იმას. აქამდე არც უნდა მიდიოდეს საქ. მაგრამ თუ დღეს შენ სახელმწიფო დატოვი ამ ხალხს ქუჩაში საოცავად. მაგრამ თუ დღეს შენ სახელმწიფო იგნორირებას გაუკეთებ ამ ადამიანების პრობლემებს ხალხadze ეს მდგომარეობა თავისით არ გამოსწორდება რეაგირება ხდება იმისათვის რომ ეს გაჩერდეს დამთავრდეს ჩვენი მიზანი ამ შემთხვევაში სახელმწიფოს მხრიდან როგორც ჩანს ან ის ვინც ერევა არის ის რომ კონკრეტული არსებული პრობლემა გაქრეს გაქრეს იმ თვალსაზრისით რომ ამ პოტენციის მოსაგوارებელი არისო ფაქტობრივად ეს მიდგომა როცა კონფლიქტის გაგება კი არ გვიnda არამედ მისი ღრისესერგინა მოგდება წარმოადგენს ხანდახან უფრო მეტ პრობლემას ვიდრე საკუთრი ის რაzec ჩვენა გვსაუბობთ